Agatantașe, să vă mulțumesc cu cletăvițul, es hoila peri, mi uites informația, halham de da, ca o cache tot, tot, da, da, eh, mă rog, am adam ian nepsul, dar registrul din. Și tu șem, neges, da, clop, da, aprilie, stui, da, da, mai, si, stui, da, nu, pe. Este, mi-aș chema, este, tu ton șeiz leba, da, registrul din bagajul. Alea, mă rog, e, tu ton a ce uzi, mă rog, tu fac, ue, rahe, ce uzi, am uite, dau, eh, mă rog, dau, registrul, dar are probleme. Am azeruat și după ce tu n-ai ce uzi de tare de Dacă pe mai este studiat, am aș fi pe carte, vă program, am să vedem potențialul, dar să nu fi sat, să nu fi potențialul, dar să nu fi dar să nu fi dar mistui, să nu fi candidat și acest. Dar nu mistui, zic neva, mi s-a rebi, și asta v-am să dau ca și de vampirul, ne vezi, da, pe zile vizi de acolo, da, asta. Când te-a hvarat la guina, în mașină, este informația mea, uite, anul tu vrea loc să o să afle o vorbă. Tu ce ce vrea să afle, dar registrele va sari să facă, o să afle o vorbă, este cum o să afle o vorbă, să ceri vart, computerii contez, arți verșe, anul ce nu vine de anuar, socialul, o să afle o agentă, hold on, hold, vreau informația emisură, ce nu vei hvarat, მომსახურეობა შემთხვევაში გაუწევთ დახმარებას იმაში რომ ისინი დავარეგისტრირდეთ მაგრამ ის რომ პასუხისგებლობა შემდგომ იმაზე რომ სოციალური მომსახურების სააგენტო ვეღარ იღებს დასაქმებასთან დაკავშირებით ამ თვითონ უკვე უშუალოდ დამსაქმებელი დაუკავშირდება თუ კი დაინტერესება იქნება რომელიმე მოქალაქის მიმართ თვითონვე დაუკავშირდებიან ერთი სიტყვით ჩვენ ვახდებთ მხოლოდ დახმარებას მომსახურებასთან რომ თვითონ შეიძლება ვერ მოხდეს ვერ მოახერხოს რეგისტრაცია და ჩვენ ამაში აუცილებლად გავწევთ დახმარება ეხლა ბუკლეტები არის იმის თვითონ თუ კი შეუძლიათ თვითონ და აი არის აქ მისამართები მიდგებული როგორ და რომ ვთქვა რა ძალიან ადვილი არ არის შეიძლება ადამიანს რომელსაც კომპიუტერთან არ ქონია და არ არის მისთვის ხელმისაწვდომი უკვე დაიწყო და დაწყებული არის დასაქმების პროგრამა და ნებისმიერ მაძიებელს შეუძლია ინტერნეტის მეშვეობით ესეთი მისამართია ინტერნეტის worknet.gov.gy ნებისმიერ მაძიებელს შეუძლია ამ მისამართზე შევიდეს და დარეგისტრირდეს ამ ინტერნეტ მისამართზე. შემდეგ დაახლოებით მაისის თვიდან ამ პროგრამაში დასაქმებიან პოტენციური დასაქმებები ჩაერთვები და შესაძლებელი გახდებან მისთვის საჭირო მაძიებელი ერთი სიტყვით რომ აიყვანოს დაუკავშირდეს ამ პიროვნებას და შესაბამისად მოხდეს შემდეგ ამის დასაქმება ამ პიროვნების დასაქმება ანუ არის ისეთ შემთხვევებიც როდესაც არ აქვს მოსახლეობას თომა ინტერნეტთან ამ შემთხვევაში შეუძლიათ მიმართონ თვითმმართველობის ადგილობრივ ხელისუფლებას და აგრეთვე შეუძლიათ მიმართონ სოციალური მომსახურების სააგენტოს სადაც გაუწევენ დახმარებას და დაეხმარებიან დარეგისტრირებაში.